მოგესალმებით, მე ვარ ვიდეო გაკვეთილების მოდერატორი და ეხლა ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა შექმნათ დანატენითი ველები. საიტზე იყო ესეთი კითხვა და მე ეხლა ამას განვახსნით. ესე იგი შევდივართ საიტის სამართავ პანელში. შეგახსენებთ, რომ დამატებითი ველების გაკეთება შეიძლება მხოლოდ site new-ში, ასე რომ გადავიდეთ site new-ში, შემდეგ module settings-ში და აქ არის ესეთი ველები, custom field 1, custom field 2, 3, 4 და 5. აი ეს არის ის დამატებითი ველები, მოვნიშნეთ ეხლა ხუთივე. მე ხუთივეს მოვნიშნეთ, თქვენ რამდენიც გინდათ იმდენი მონიშნეთ და მივეტით save-ს. ხო, მოდით შევამოწმოთ. დაემატა თუ არა. და აი ხედავთ, რომ აქ დაემატა ხუთი დამატებითი ველი. აი ეს იყო რისი თქმაც მე მინდოდა და თუ რამე კითხვები გაგიჩნდებათ, მოგმოწერეთ საიტზე..